დედა? ძმას უმოწოლულო ჭყინტილობიო უყვარს, შენახული მქონდა. ხო, სოფელში მივდივართ და გადაწყვიტა ძამიას გოუკეთოს თავისი საყვარელი საჭმელი. მაგი რა? მოწინდა. მოწინდა ხორცი, ხა? ამას ვწვავ, რომ არა მაშინ იმას. პეტრი. გაყინული გქონდა ეს, ხო? გაყინული მქონდა. ახლა იმასაც ჩავყრი ამაში. აგერ დროწეულის კაკალი მაქვს. ამასაც უყრევ. მე არ მიყვარს ბროწეულის კაკლიანი, იმიტომ რომ ბროწეულის კაკლები რომ ხვდება პირში ნერვები მეშლება. მაგ გარეცხე მარტო გაბაღება არ უნდა. მრეცხავი ვარ და მე ვარ. ჩემი დის პროფესია არის მაგი და გადმევიბარე. არა ჯერ მარილი არ მიქნია ამისთვის, მაგრამ გამისინჯე ეგა კაი ისეთი ცუდი ამიდია, წვიმს თუ თოვს თუ რა არის, არც თოვს, არც ისა ზამთარია რა ერთი სიტყვით. ერთი ორი თვე კიდე და ორი თვე რა გაჩერდება სახლში გამოყუყული გარეთ გასვლა მეზარება სიცივე როა. საშკლავი, რეხანი, ქონდარი და ყვითელი ყვავილის ფოთოლი გავახმე და დავფქვევი. და ეს წიწაკარიქე ხედავდა მარილი. ასეთ. ხო ის ჯამზე რო ის იმაზე არ დიდი ჯამი რატო აღარ გაგიტყდა? რომელი? რაღაცა დიდი ჯამი რო გქონდა. ხის? ხო. როგორ გამიტყდა ის ეგერ არის, მაგრამ კასრულით უნდა წევიღო ეკა და აღარ მივაშრობ. მაგათი კასრული. დეგუსტატორი მე ვარ, აგერ დამიდო. გასინჯეო და თუ რამე აკლია და თუ რამე მინუსი აქვს, უნდა შევასწორო მე. მე ვარ ესე იგი მთავარი ის. დეგუსტატორი. დეგუსტატორი კი არა. აბა. შეფი. შემზარეული ვარ ჭამაში.